მეთვლი რო საქართველოს მოქალაქებისთვის ერთიორად უფრო იული იქნება რუსეთში მგზავრობა მათთვის ვინც რუსეთში მგზავრობს თუ მოგეხსენებათ მოქალაქეებს უდიდესი ნაწილი ძალიან წვალობს ბელორუსი თუ სომხეთი თუ აზერბაიჯანი თუ სხვა მიმართულებებიდან რუსეთში ჩასული საერთოდ მიმაჩნია რომ ჯობია საქართველოს მოქალაქეებმა ნელა-ნელა სხვა ორიენტაცია იყონ და სხვა საქვეყნებში კონდეთ ბიზნეს მაგრამ მე ვერავის ვერ უკარნახებ თ როგორ და რა ფორმით აწარმოონ თამიათი მომავალი და თავის პერსპექტივები მათთვისაც მიაჩნიათ რუსეთთან ურთიერთობა რუსეთში მუშაობა თუ რუსეთში ბიზნესი მათთვის მნიშვნელოვანი როგორც პირებისთვის როგორც ოჯახებისთვის ჩვენ ხელნა შევუწყოთ მათ ამ კატეგორიის ჩვენს მოსახლეობას რომ მათ კონდეთ უკეთესი პირობები მგზავრობისა ჩვენის მხრიდან არასოდეს არ შეგვიზღუდია ფრენების განხორციელება და სამართლებრივად არც ვიზების სახით რაიმე შეზღუდვა რუსეთიდან საქართველოში ტურისტთა ჩამომავალ ადამიანებთან მიმართებაში არასოდეს არ შეგვიქმნია ამიტომ საქართველოს ხელისუფლება ყოველთვის ღია იყო ნორმალური ესეთი ტურისტული ურთიერთობებისთვის თუკი ფრენები აღდგება და ტურისტებისთვის უფრო ადვილი იქნება ჩამოსვლა ჩვენს ქვეყანაში ამაში ცუდი არაფერი არ არის თუმცა ეს არ არის ისეთი ნაბიჯი რომელიც რუსეთის ხელისუფლების მიერ ჩვენდამი მოღებულ მოწყალებად უნდა აღვიქვათ და ამის ანაცვლოდ ჩავთვალოთ რომ რაღაც უნდა გაუკეთოთ